Георги Кварикашвილმა Levan Izoria თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებს პირადად წარუდგინა და მთავარი სურვილიც გაახმოვანა. Ჯარი არაპოლიტიზირებული უნდა იყოს. Პრემიერის პასუხი ყოფილ პოლიტიკურ პარტნიორებს, რატომ უწოდებს Георги Кварикашвили ხიდაშელ უსუფაშვილის განცხადებებს თავდაცვის ახალ მინისტრთან დაკავშირებით არაადეკვატურს. Георги Коберიძე გიამბობთ. Ჩაშლილის ხდომა და საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეების შეხვედრა დიპლომატებთან. Რა უთხრეს მოსამართლეებმა დიპლომატებს და რით ხსნიან გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებულ სასამართლო პროცესებზე გამოუცხადებლობას, ვის და რას უცხადებენ მოსამართლეები პროტესტს და რატომ უწოდებენ მათ ქმედებას ადვოკატების საბოტაჟს. Მოსამართლეების, ადვოკატებისა და პოლიტიკოსების შეფასებები ანა ბროვაძის რეპორტაჟში. Რატომ იჩნევს საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე პროცესებს სრულისდერიად პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე? Ვის ადანაშაულებს სასამართლოს პოლიტიზირებაში და ვინ არის პასუხისმგებელი შექმნილ ვითარებაზე? 20-30 შეკითხვებს ეკა ბესელია უპასუხებს. Საღამშვიდობისა ეს 20:30-ია გადაცემის ნახვა 20:30-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ გადაცემის მოსმენა კი FM 98.1-ზე რადიო ცნობის საშუალებით მე მაკაცინცაძე ვარ და 20:30-ის ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. Თავდაცვის მინისტრის პირველი სამუშაო დღე Levan Izoria სამინისტროს თანამშრომლებს პრემიერმა პირადად წარუდგინა. Генშტაბის წევრებსა და სამინისტროს თანამშრომლებთან შეხვედრისას Георги Кварикашвილმა აღნიშნა, რომ სამინისტრო პოლიტიკურ დაპირისპირებაში ჩართული არ უნდა იყოს. ანალოგიური განცხადება გააკეთა პრემიერმა ჟურნალისტებთანაც. მთავრობაში განხორციელებულ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით მოკლე კომენტარი თავდაცვის უკვე ყოფილი მინისტრის თინა ხიდაშელისა და ასევე დავით უსუფაშვილის კრიტიკასაც გამოეხმაურა და არაადეკვატური უწოდა. Георги Коберიძე დეტალებით. Მთავრობაში განხორციელებული საკადრო ცვლილებები რესპუბლიკელებსა და მართველ ძალას ყოფილ თანაგუნდელებს შორის ურთიერთკრიტიკის მიზეზი ხდება. Levan Izorias თავდაცვის მინისტრა დანიშნვის გამო მისი წინამორბედის და კიდევ ერთი რესპუბლიკელის პარლამენტის თავმჯდომარის კრიტიკა პრემიერმა არაადეკვატურად შეაფასა. ძალიან არაადეკვატური კომენტარები იყო სამწუხაროდ მე დარწმუნებული ვარ რომ მას შემდეგ რაც ქალბატონი თინა და ბატონი დავითი დაძლევენ ამ ემოციებს ისინი სხვაგვარ კომენტარებს გააკეთებენ. თავდაცვის ყოფილ მინისტრს პრემიერისთვის არ უპასუხია. დამატებითი განმარტებები პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა, რომელიც ასევე არასწორად მიიჩნევდა და დღესაც ამ პოზიციაზე რჩება, რომ უსაფრთხოების ორგანოს წარმომადგენელი თავდაცვის მინისტრად არ უნდა დანიშნულიყო. რაც შეეხება ამ საკითხზე მისი და თანაგუნდელების მხრიდან გაკეთებულ კრიტიკულ შეფასებებს, ამას არსებული პოლიტიკური რეალობით ხსნის. დიდი ხანია რესპუბლიკური პარტია და პარტია ქართული ოცნება არ ვართ ერთი პოლიტიკური გუნდი, ამიტომ საჯაროდ ასამათოიმ საკითხზე განსხვავებული პოზიციების დაფიქსირებას აღარ ვერიდები. ჯობია სამინისტროს მართავდეს პოლიტიკური ფიგურა და არა უსაფრთხოების ორგანოს წარმომადგენელი, უკვე ვართ საარჩევნო პროცესში. ამიტომ ჯობია კომენტარებიდან გადავიდეთ დებატებზე. რესპუბლიკელების მხრიდან გაკეთებული კრიტიკული შეფასებები უმრავლესობის წევრების აზრით ისევ ამ პარტიის იმიჯს დააზიანებს. მართველ გუნჩი ფიქრობენ, რომ თავდაცვის მინისტრა დანიშნული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნის კრიტიკის მიზანი სახელმწიფო სტრუქტურების დისკრედიტაციის მცდელობაა. სხვა არანაირი ღირებული საფუძველი ამ განცხადებას არაა, გარდა იმისა, რომ სახელმწიფო სტრუქტურებს მიაყენოს ჩტილი. თუ კი პოლიტიკურ რეალობასთან არ დაკავშირებენ, მხოლოდ ჩტილს მიაყენებს რესპუბლიკელების ისედაც შელახულ ავტორიტეტს. ეს ორივე უწყება ერთსა და იმავე ამოცანას ემსახურება, უბრალოდ სხვადასხვა კუთხიდან და ასე რომ ამ გამოცდილების, მის მიერ დაგროვებული გამოცდილების გამოყენება ამ სფეროში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი და ამის არაერთი მაგალითი გვაქვს. თავდაცვის მინისტრი მუშაობას დღეიდან ოფიციალურად შეუდგა. ის სამინისტროს თანამშრომლებს პირადად პრემიერმა წარუდგინა. სამინისტროში გამართულ შეხვედრაზეც და შეხვედრის შემდეგაც ჟურნალისტებთან საუბრისას პრემიერმა თქვა, რომ სამინისტრო პოლიტიკურ დაპირისპირებებში არ უნდა იყოს ჩართული. მაქსიმალურს გავაკეთებ მე პირადად იმისათვის, რომ უწება არ იყოს პოლიტიზირებული, თავდაცვის სამინისტრო უნდა იყოს მაქსიმალურად შორს პოლიტიკური დაპირისპირებებისგან და საერთოდ მე მგონია, რომ ქვეყანაში ეს დაპირისპირებები უნდა დასრულდეს. რატომღაც ზოგიერთებმა ჩემი ესეთი მოწოდებები რომ ერთმანეთს აღარ დაუპირისპირდეთ ბოლშევიზმად ჩათვალეს, მაგრამ მე მგონია რომ
Սաղի գոնեբիս պոլիտիկա իկնեբա տավդացուաշի պրիորիտետի, ես գուլիսկ մոպս, շույդոբիսադա ուսապտխոյբիս ուզվունով կոպաս, դա մեոր է սապտխեյբիսադա ռիսկեյբիս շեկավեբաս, չույնի տավդացույթի շեսած դգրադի գամութարեմիտ։ Թավդոցի սամինիստրոշի միսուլի պրեմիեր մինիստրիսգան ժուրնալիստեմի ինպորմացի իտած դա ինտերեսնեն, ռումել ծայի դումոցնումեմի շեսածլո գարձելեպաստան դակավ շրեմիտ, գենչտաբիս խոպիլ� Մասալա իմիսատույսրով գամոցիևա իկնաս չասատարեբելի, ռատքմա ունդ այս ասեմ ոխտեղա, իմ պոլիտիկոս է բիզգանում, ռոմլեմ մած չյենի կոյգանա, պակտի ուրատա, ոպնա արգոպնի զգարձ է մի իգանես, դա դղես չյեն Թավդոցուս մինիստրատ լևան իզորիա պրեմիեր մինիստրմա գուշինց առատ գինավ, ես տանամդեղովա ռեսպուբլիկուրի պարտիիս ծևրիս, թինա խիդաշելից գադատ գոմի շեմ դե գաղթավականտուրի։ Սակոնստիտությոս ասամարդուշ է գրեց ոտեպուլի կաբելովի սակմիսադա գիգի ու գուլավ է սարջելիս գանխիլվ է չայի շալամոս ամախնետանացելիս գամը ուծխադեպլովիս գամոս խտոմա գարուկովելի վադիտ կադայիտով։ Համդենի մե� Բրոլածիս դես ոպշ խենտիս ռեպորդաշի։ Սակոնստիտությոս ասամարդլոշի չանիշնուլի արսեբիթի գանխիլույս խտոմը կորումիս արարսեբովիս կամոկայտայիտով, խարեպս դամատ էբիթ հեծնուվեպատ աղնիշնուլի սարջելեպիս գանխիլույս թարեղիս թավոպաս է։ Կիգի ուգուլավոսադա Մեկոնի սակմարից կանցտավեպեկ ակեստա սաջարոդիտով, պիկրոպրով դղեիդան չույն ունդաշեր զոտրով ավակզոլտ դիսկուսիևի ուկես սասամարդով Մոսամարդլայիպիս նացիլ մաս խտոմազ է դասրեպիս նացվլատ տպիլիշի դիպլոմատի ուր կորպոստան շեխոյդրակադացույթա, իմիս ասախսնել ադրոմ, մարդուսաջուլեպիս կանխործիել է բազ է ուար սարավին ամբոպս, ուբրալոտ միջնեմ էրում, ռամդենի մեկ ախմա ուրեպուլի սակմե դաչքարեպուլից էսիտ, ռիգի թոբիս դարգոյվի չայինիշնա, տա խուրուկ արսմեղմա շեխոյդրի շեմդեք սակոնստիտությոս ասամարդլոս սամա Մոսամարդլը մեդիաստան թկարում, մատի գանցխոյով բուլի պոզիցիակ ոլեգ էպտան դապիրիս բիրեպաս արնիշնավս, տա իշրոմ տխեղոնդաս խլոմազ է դասրեպաս արապիրև
არ ხდება, მე გითხარით რომ ნებისმიერ პროცესს გადადება არის მუშა პროცესი, არაერთი პროცესი გადადებულა სასამართლოს ფუნქციონირების პერიოდში. ჩვენ ვცდილობდით რომ გადაგვეტანა როგორმე სხდომა იმისათვის რომ მოსარჩელები არ შეწუხებულიყვნენ ტყუილად და არ გაეწიათ დამატებითი გაუმართლებელი დროითი და ფინანსური ხარჯი, ჩვენ მზად ვართ პლენუმის მიერ შეთანხმებულ ნებისმიერ თარიღზე გადატანილი იქნება სასამართლო განხილვა. ხვალზე ეგანო მაზეც პლენუმი შეიკრიბება, მე ასე ვფიქრობ, სამუშაო ოსაორგანიზაციო შეხვედრა იქნება, სადაც განისაზღვრა ამ საკითხებს ყოველას გავივლით, მე ამის დიდი იმედი მაქვს. Да გადავწყვეთ რა შვრევით, მაგრამ ვინმეს იმედი თუ აქვს, კიდე გარედან, კიდე არ აქვს მნიშვნელობა რომ რაღაც ზეგავლენას მოახდენს ჩვენ დღის წესრიგზე, ну ძალიან ღრმა ცდება. მოსამართლეებმა თქვეს, რომ ყველა დაგეგმილი სხდომა თუ გადაწყვეტილების გამოცხადება ხვალიდან ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდება. რაც შეეხება კითხვას, როდის ჩაინიშნება ეგრეთ წოდებული კაბელების საქმისა და გიგი უგულავას საქმის გაერთიანებული სარჩელის განხილვა, რესპონდენტები პასუხობენ, რომ ამ საკითხს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი ერთად გადაწყვეტს. ჩაშლილის სხდომის შემდეგ სარჩელის ავტორმა ადვოკატებმა მოსამართლეთა ნაწილი საბუტაში დაადანაშაულა. მოსამართლეთა გარკვეული ნაწილი ცდილობს რომ პოლიტიკურ სიტყვაში გადაიტანოს ეს საქმე და ფაქტობრივად ჩაშალოს სასამართლო განხილვა. რამდენიმე მოსამართლე არიდებს თავს, რეალურად საბოტაჟს უცხადებს საქმის წარმოებას. ამ მოსამართლეებმა ორი კვირის წინ ჩაატარეს სხდომა არსებითი განხილვის და ამ მოსამართლეებმა ჩანიშნეს დღევანდელი სხდომა. და რა შეიცვალა დღეს რატომ არ გამოცხადდნენ? დღეს იმიტომ არ გამოცხადდნენ რომ 30 ვერცხლად გაიყიდნენ. ადვოკატები არიან მხარეთა წარმომადგენლები, მათ თავისი ინტერესები აქვს და სასამართლოს მიღმა მათ განცხადებებზე მოსამართლის პასუხი
ну минимум чем компетенция сдеба. Ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეზე, რომელზეც თავდაცვის ყოფილი მინისტრის ირაკლი ალასანიას ყოფილი თანამშრომლები არიან დაკავებული, თავისუფალი დემოკრატები პროცესების გაჭიანურებაში მართლ გუნდს ადანაშაულებენ. ქართულ ოცნებაში კი ამბობენ, რომ თემის პოლიტიზებას თავმჯდომარე გიორგი პაპუაშვილი ცდილობს, როდესაც მოსამართლეებზე ზეწოლაზე განცხადებას აკეთებს, ამ ზეწოლას კი მოსამართლეები პროკურატურასთან არ ადასტურებენ. Კონკრეტულად ვიზე მოქმედებს ეს ინფორმაცია მე არ ამავს, მაგრამ მე ვფიქრობ ხელისუფლების წარმომადგენლები და ცდილობენ რომ ეს გადაწყვეტილება არ იყოს მიღებული. რა თქმა უნდა იქ არის უგულავა საკითხი, იქ არის რუსთავიორის თემა, დამნაშავეებზე ჩვენ არ საუბრობთ. ის დამნაშავეა ციხეში უნდა იჯდეს და აღოს პასუხი, მაგრამ უდანაშაულო ადამიანები აუცილებლად უნდა განთავისუფლდეს. საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს მაღალი პასუხისმგებლობით, შესაბამისად მაღალი კორუმით და ორ მოსამართლეს არ უნდა მიეცეს საშუალება ვიღაცის პოლიტიკური შეკვეთების შესრულების. ეს ორი მოსამართლე ჩემ ჭკუაზე ივლის თუ მიხეილ სააკაშვილის ჭკუაზე, ცუდი იქნება ქვეყნისთვის. როდის განახდება საკონსტიტუციო სასამართლოში გიგი უგულავასა და კაბელების საქმის გაერთიანებული სარჩელის განხილვა, ჯერჯერობით უცნობია. მოსამართლეთა ნაწილი საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის გამოკითხვას ელის. გიორგი პაპუაშვილს გამომძიებლები ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე კვირას ესტუმრებიან, რათა გაარკვიონ, რა ინფორმაციას ფლობს თავმჯდომარე მოსამართლეებზე ზეწოლასთან დაკავშირებით. Ამჯერად კი 20-30 შეკითხვებს პირდაპირ ეთერში პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია უპასუხებს. ქალბატონო ეკა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმედრო. ქალბატონო ეკა, საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით ვნებათა ღელვა ფაქტი ამ დრომდე არ ცხრება. დღეს დაგეგმილი სხდომა არ შედგა და მოსამართლეების ნაწილი დიპლომატებს შეხვდა. თქვენ შექმნილ ვითარებას უწოდეთ სრული ისტერია. ის შედეგად მივიდა, როგორ ფიქრობთ, საკონსტიტუციო სასამართლო ამ მდგომარეობამდე და შესაძლოა თუ არა სასამართლოს პარალიზებაზე ვისაუბროთ? მოგესალმებით, ქავტომაკა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მინდა კიდევ ერთხელ ნათლად გავმარტო სასამართლოსთან დაკავშირებული მართლაც ამ ისტერიული ფონის შესახებ, რომელიც შექმნა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის განცხადებებმა, რომლის გადამოწმება დაიწყო პროკურატურაში და ჩვენ ნახეთ შუალედური დასკვნა, ანუ შუალედური ინფორმაცია უკვე პროკურატურის, რომ არც ერთი ის მოსამართლე, რომელიც გამოიკითხა, 8 მოსამართლეთაგან არც ერთი არ ადასტურებს ზეწოლის ფაქტს და დავაკვირდეთ მოვლენებს, რომ ეს განცხადება ბატონმა პაპუაშვილმა გააკეთა, როგორც კი გადაწყვეტილება იყო მიღებული საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეების მიერ და არ გაუქმდა საარჩევნო კოდექსის ის ნორმები, რომელიც აწესრიგებს მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებს. აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ ნახარა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ, როგორც ჩანს, დაკარგა მან კონტროლი იმ მოსამართლეებზე, რომელსაც მიიჩნევდა ალბათ, რომ იყვნენ თავისი გავლენის ქვეშ, და ამის შემდეგ კეთდება მისი მხრიდან განცხადებები, რომელმაც მიიღო დღეს უკვე პირდაპირ სახე, რომ ეს არის სრულად იდენტური ნაციონალური მოძრაობის მიერ შეფასებების, განცხადებების, პოზიციების, ეს არის აბსოლუტურად ერთი და იგივე კონტექსტი, ერთი და იგივე შინაარსი. და ეხლა უკვე გამოიკვეთა სრულად სხვა რამ. ხუთი მოსამართლე, რომელიც ძალიან სერიოზულ კანონდარღვევებს საუბრობს, სწორედ იმ გახმაურებულ საქმეებზე, როგორიც არის რუსთავიორი კაბელების საქმე, უგულავა საქმე, თურმე ხდებოდა სარჩელების შეცვლა და სასარჩელო მოთხოვნა იცვლებოდა, ერთი და იგივე ნომრით რეგისტრირდებოდა სარჩელები სხვადასხვა მოცულობის სხვადასხვა შინაარსის. ეს რას ნიშნავს? რომ კანონს არ ღვევდა ძალიან უხეშად კონკრეტული პირი. ეს კონკრეტული პირი სასამართლოს თავმჯდომარის გარეშე, თანხმობის გარეშე როგორ იმოქმედებდა, ეს არის ჩემთვის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ კანონით საქმეებს ანაწილებს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე. და ყველაზე საქმე ხდებოდა სწორედ პირველ კოლეგიაში, სადაც არიან ის სამი მოსამართლეები, რომლებიც აკეთებენ დღეს განცხადებებს დანარჩენი ხუთი მოსამართლის წინააღმდეგ. ეს ის სამი მოსამართლეა, რომელსაც სასამართლოს თავმჯდომარესთან ერთად გასდის უფლებამოსილების წლიანი ვადა. აქედან გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნათ ის, რომ პირველი კოლეგია, რომელიც მუდმივად ასეთ საქმეების მომხსენებლად გამოდის და ამ კოლეგიაში მყოფი
მეოთხე მოსამართლე ტურავა, რატომღაც არც ერთხელ არ დაინიშნა მომხსენებელ მოსამართლე და მის მიმართ ხდება მიზანმიმართული შეტევა, მათ შორის გაიხსენეთ საავადმყოფოში მივარდნის ფაქტი, როდესაც აიძულებდნენ მას, რომ ხელი მოეწერა გადაწყვეტილებისთვის, რომელიც წაკითხული არ ჰქონდა და ამითაც კანონს უხეშად არღობდა სასამართლოს თავმჯდომარე, იმიტომ რომ კანონში პირდაპირ წერია, რომ გადაწყვეტილებას ხელი სათათბირო ოთახში ეწერება და არა საავადმყოფოში, არა გარეთ, ქუჩაში ან სადმე სხვა შენობაში. და მთლიანობაში, რომ შევხედოთ ამ კონტექსტს, დღეს, როდესაც ეს მოსამართლეები, ხუთი მოსამართლე, ელჩებს ხვდებოდნენ, დიპლომატიურ კორპუსს ესაუბრებოდნენ, მათ გამოაშკარავეს სისტემური პრობლემა, რომელიც როგორც ჩანს არსებობდა დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ თავი იჩინა სწორედ ეხლა, როდესაც სასამართლოს თავმჯდომარის მხრიდან გაკეთდა როგორც ჩანს მიზანმიმართული პოლიტიკური ნაციონალური მოძრაობისთვის მაამებელი და სასარგებლო განცხადებები. და ვიდრე არ გამოიკვეთება რა და ვის მიერ იყო ჩადენილი ეს უკანონო ქმედებები, ვინ ცვლიდა სარჩელებს, ვინ ამატებდა მოთხოვნებს, ვინ ემეგობრებოდა და ვინ გულშემატკივრობდა კონკრეტულად ამ სარჩელების ავტორებს თუ მხარეებს. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის გახმაურებული საქმეები. იქამდე, ვიდრე ამ კითხოს პასუხი არ გაეცემა, კითხვები, ეჭვები, უნდობლობა, გადაწყვეტილების მიმღები პირების მიმართ იქნება საზოგადოების მხრიდან და ამით მთლიანად ზარალდება საკონსტიტუციო სასამართლოს ავტორიტეტი და იმიჯი. გასაგებია. ქალბატონო ეგა, უგულავამ კაბელების გაერთიანებული საქმის ადვოკატები საკონსტიტუციო სასამართლოში მოსამართლეების გამოუცხადებლობას, რის გამოც არჩევნის განხილვა გადაიდო, უწოდებენ საბოტაჟს. ასევე ამბობენ, რომ საკითხმა უკვე გადაინაცვლა პოლიტიკურ სიფრთხეში და საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები ამ ფაქტით უნდა დაინტერესდნენ. საინტერესოა, თქვენ როგორ ფიქრობთ, გადაინაცვლა საკონსტიტუციო სასამართლოს თემა პოლიტიკურ სიფრთხეში და საინტერესოა ასევე, ვინ არის პროცესზე პასუხისმგებელი? პოლიტიკურ სიფრთხეში ეს პროცესი გადაიტანა სწორედ სასამართლოს თავმჯდომარემ, როდესაც გააკეთა პოლიტიკური განცხადებები. ეს პირველი განცხადება არ იყო მისი მხრიდან გაკეთებული. უკვე მერამდენე ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ძალიან კორექტულად, მოზომილად, თავშეკავებულად გვესაუბრა საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. ეხლაც ვინ არჩუნებთ ამ ტონს? თქვენ წარმოიდგინეთ მაგა, რა მოხდებოდა საპირისპირო მხრიდან, რომ გაკეთებული იყო ეს განცხადებები, და წარმოიდგინეთ თქვენ ვინმეს, რომ კანონი დაერღვია, პირდაპირ უხეშად, ღია და აშკარა და მსგავსი რამ ჩაედინა იმ მოსამართლეთაგან, რომელსაც არ მიიჩნევს როგორც ჩანს ბატონ ბაბუაშვილი ასე თავისი გუნდის წევრებად, და წარმოიდგინეთ რა ტიპის მედია ომი დაიწყებოდა გენბათ რუსთავი ორის მხრიდან ამ კონკრეტული ფაქტების გამო. ვითომც არაფერი არ მომხდარა, უნდათ რომ გაანეიტრალონ, გააუბრალონ ეს ძალიან ძიმე ფაქტები, რომელიც პირდაპირ დანაშაულებრივ ქმედებაზე მიუთითებს, რომელზედაც ხუთმა მოსამართლემ ღია და საჯაროდ ისაუბრა. და წარმოიდგინეთ თქვენ, რომ დღეს იმ სარჩელების განხილვა გააგრძელოს მოსამართლეებმა პლენუმზე 9 მოსამართლეს შემადგენლობით, ისე რომ კითხვებზე პასუხი ჯერ საზოგადოებას არ ქონდეს, ვინ ცვლიდა სწორედ ამ სარჩელებს. ეს ისარჩელებია, ეს ისაქმეა, ეს ის კონკრეტული დავაა, რომელსაც იხილავს დღეს საკონსტიტუციო სასამართლო და მოპასუხე არის პარლამენტი, ანუ ჩვენი წარმომადგენელი, რომელიც იცავს იმ ნორმების კონსტიტუციურობას, რომლის გაუქმებას ითხოვს არჩევნების წინ სასარჩელო სარჩელის ავტორი. და ვითომც არაფერი, აი ესეთი დამოკიდებულება ხო პირდაპირ მეტყველებს, რომ ჩვენ ვხედავთ დღეს პოლიტიკურ ომს და დღეს ვხედავთ სამწუხაროდ, მე ამას რომ ვამბობ ძალიან დიდი გულისკევილით, საკონსტიტუციო რევოლუციის სცენარს, რომელიც იყო დაწერილი და რომლის განხორციელება ბევრ შეძლო კონკრეტულმა პოლიტიკურმა ძალებმა. ამაში გულისხმობ, წარმოიდგინეთ თქვენ, მაგრამ რა შეიძლება და მომხდარიყო, რომ თუ იმ ცვლილებებს ჩვენ არ მივიღებდით, რაც მივიღეთ პარლამენტში ბოლო, ესე ვთქვათ, სესიებზე, როდესაც გავზარდეთ გადაწყვეტილების მიღების კვორუმი და ნაცვლად ორი მოსამართლისა დღეს საჭიროა 6 ან სხვადასხვა საკითხებზე 5 მოსამართლის ხმა იმისთვის, რომ იყოს გადაწყვეტილება მიღებული, ანუ გაუქმებული ნორმა, ან შეჩერებული ნორმა,
Քեն წარმოიდგინეთ, რა შეიძლება და მომختار იყო, აი მაგალითად, იგივე შემთხვევაში, თუ კოლეგია, რომელიც უფლებამოსილი იყო ამ ჩვენს მიერ განხორციელებულ ცვლილებებამდე, ორი მოსამართლის ხმით, მაგალითად, გაეუქმებინა რომელიმე კანონი, მათ შორის საარჩევნო ნორმები, არჩევნების მომწესრიგებელი ნორმები. Და ამ პერიოდში, როდესაც საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს, როდესაც რამდენიმე თვეში, ორ თვეში უკვე არჩევნების დღე დანიშნულია და ამ შუალედში, როდესაც პარლამენტი უკვე აღარ მუშაობს სასესიო ფორმატში, უქმდება ძირითადი კანონი, რომელიც აწესრიგებს საარჩევნო პროცესს. Რა შეიძლება და მომხდარიყო ქაოსი, სრული სამართლებრივი ვაკუუმი, რომელიც იქნებოდა დასაწყისი ისეთი ტიპის პროცესების, რომლის წარმოქმნა მართლა ძალიან ძიმე სურათს ქმნის. Და აი ასე დროს 4 მოსამართლე, მათ შორის სასამართლოს თავმჯდომარე, ხმას აძლევს გააუქმდეს საარჩევნო ნორმები, რომელიც აწესრიგებს საარჩევნო პროცესს, ეს არის მაჟორიტარული ოლქები და რომელზედაც ვენციის კომისიამ თქვა, რომ ეს იყო კარგი ცვლილებები. Რა არის ეს თუ არა საკონსტიტუციო რევოლუცია, რომელიც მზადდებოდა და რომელიც იყო გეგმის ნაწილი. სამწუხაროდ ჩვენ ამ სურათს ვხედავთ და იმ ისტერიამ, რომელიც იყო მაშინაც საკონსტიტუციო ცვლილებებს რო ახორციელებდით ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, აი ეხლა ეს პროცესები, რომელიც განვითარდა, სწორედ ამ სცენარის რეალურობაში გვარწმუნებს და ყველა ლოგიკას მიმყავართ სწორედ აქამდე. მე სამწუხაროდ მართლაც რამდენჯერმე ვიმეორებ ამ სიტყვას სრულად გააზრებით, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ინსტიტუციური ნდობა, ავტორიტეტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი გაძლიერებისთვის ჩვენ ძალიან ბევრი ცვლილება მივიღეთ ბოლო პერიოდში. ამიტომ როდესაც სასამართლოს თავმჯდომარე და ცალკეული პირები არ უფრთხილდებიან სასამართლოს ავტორიტეტს და ცდილობენ მის გამოყენებას რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის ხელში, როგორც პოლიტიკური იარაღი, ეს არის სრულიად დაუშვებელი. სრულიად დაუშვებელი, იმიტომ რომ არავის არ აკუფლება ეს სასამართლო, რომელიც არის მთელი ქვეყნისთვის კონსტიტუციური წესრიგის გარანტი. გამოიყენოს ისეთი დანაშაულებრივი, ისეთი ბოროტი ძალის ინტერესების გასატარებლად, როგორიც არის ნაციონალური მოძრაობა. ამიტომაც გონია, რომ ეს არის ძალიან ძიმე შემთხვევა, ძალიან ძიმე პოლიტიკური პროცესი, რომელიც წამოიწყო ერთად სამწუხაროდ ნაციონალურმა მოძრაობამ და სასამართლოს თავმჯდომარემ. ძალიან სამწუხაროა, რომ ამ პროცესში ჩართო საკონსტიტუციო სასამართლო და სასწორზე დადო ამ სასამართლოს ავტორიტეტი, მაგრამ ჩვენ ახლა ვხედავთ ამ რეალურ სურათს. ძალიან კარგია, რომ ჩვენ ეს ცვლილებები მივიღეთ. სხვაგვარად ჩვენ დღეს გვექნებოდა სრული პოლიტიკური ქაოსი ქვეყანაში, მაკა. არსებული ვითარების გათვალისწინებით. ქალბატონო, ეს საინტერესო განუწყვეტილებას როგორ მივიღებდით, არა უმრავლესობით, არამედ უმცირესობით. როგორ უნდა დარეგულირდეს ის პროცესები, თუ შეიძლება ასე თქვას, პრობლემები, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში არსებობს და რა ფორმით როგორ უნდა განაგრძოს საკონსტიტუციო სასამართლოს ფუნქციონირება, მაგალითად, იგივე პარლამენტის თავმჯდომარე სასამართლოში მიმდინარე პროცესებს სახიფადოდ მიიჩნევს და ასევე გამოსავალს უწყების ახალი მოსამართლეები დაკომპლექტებაში ხედავს, რომლებსაც მალე პრეზიდენტი, პარლამენტი და უზენაესი სასამართლო წარადგენს. იქნება ეს გამოსავალი თქვენ როგორ ფიქრობთ? დიახ, ეს არის ერთ-ერთი ის გამოსავალი, რომელიც რეალურად შეცვლის სასამართლოში ვითარებას, ამიტომ საჭიროა, რომ ის 4-ვე მოსამართლე, რომელიც შეიცვლება 30 სექტემბრისთვის, იყოს შერჩეული სწორედ იმ პრინციპით და სტანდარტით, რომ მათთვის იყოს მთავარი კანონი სამართლიანობა და კონსტიტუციის დაცვა ამ ქვეყანაში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პრეზიდენტის მხრიდანაც, სასამართლოს მხრიდანაც, რომელთაც აქვთ 3, ესე ვთქვათ, წევრის დასახელების უფლება. და ერთი არის მხოლოდ ამ პერიოდისთვის პარლამენტის მიერ შესარჩევი კანდიდატი, 4-ვე უნდა იყოს ძალიან მაღალი ღირსების მატარებელი, რომ გადაარჩინოს საკონსტიტუციო სასამართლოს ავტორიტეტი და იმიჯი. და იქამდე, ვიდრე ეს შერჩევა მოხდება კანდიდატების, როგორც გითხარით, 30 სექტემბერს უფლებამოსილება უწყდება 4 მოსამართლეს და ეს არის სწორედ ის 4 მოსამართლე სასამართლოს თავმჯდომარის ჩათვლით, რომელიც დადგა დღეს სწორედ აი ამ ბარიკადების ერთ მხარეს. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარალელურად ჩატარდეს ამ ფაქტების შესწავლა, რომელიც დაასახელეს თავად მოსამართლეებმა. ეს დარღვევები რაც ხდებოდა გამოვლინდეს, ვინ არის ამაში ბრალეული პირი და შესაბამისად უნდა დადგეს შესაბამისი პასუხისგებლობაც. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა რომ მოხდეს იმისთვის, რომ სასამართლომ ამ დარჩენილ პერიოდში, ვიდრე ახალი მოსამართლეები შეემატებიან, შეძლოს ამ სანდოობის და მარცხაჯულების განხორციელებისთვის სახის შენარჩუნება.
ай эсари ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ კონსტიტუციური ბალანსის დაცვა და კონსტიტუციური წესრიგის დაცვა, რომელიც ევალება საკონსტიტუციო სასამართლოს და მოსამართლეებს, რომლებიც ძალიან მაღალი პასუხისგებლობით უნდა იხილავდნენ თითოეულ გადაწყვეტილებას, ეს არის მნიშვნელოვანი რამ, რომ ეს შენარჩუნდეს. ამიტომ ერთდროულად შერჩევის პროცესიც უნდა იყოს ძალიან მაღალი სტანდარტის მოსამართლეების, ახალი 4 მოსამართლის და თავმჯდომარის არჩევის, რომელიც თავად მოსამართლეებმა უნდა აირჩიონ სხვათაშორის და არა პოლიტიკურად უნდა დაუნიშნოს ვინმე, როგორც ეს სააკაშვილის დროს ხდებოდა. Და აქვე უნდა მოხდეს იმ ფაქტების გამოძიება და იმ ფაქტებზე უსწრაფესად პასუხის გაცემა, რომელიც გამოაშკარავდა, რომ ირღვეოდა, რომელიც ხდებოდა ამ გახმაურებული საქმეების არჩევნების მიღების პროცესში. გასაგებია. ქალბატონეკა, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, დაახლოებით 1 წუთიც კი აღარ დარჩა და მინდა კიდევ ერთი თემა მოვასწრო, რომელზეც ოპოზიცია მართლ გუნდს აკრიტიკებს, ეს არის თავდაცვის ახალი მინისტრის კანდიდატურა. თინა ხიდაშელმა და ასევე დავით უსუფაშვილმა პრემიერის ამ გადაწყვეტილებას არასწორი უწოდეს. ხიდაშელი ამბობს, რომ სუსიდან თავდაცვაში კადრის მიყვანა გაუმართლებელია. ლევან ბერძენიშვილმა ლევან იზორიას თავდაცვის მინისტრად წარდგენა კარგ შემთხვევაში შეცდომა, შემთხვევაში კი უკვე გააზრებულ დანაშაულად შეაფასა. თქვენ როგორ აფასებთ საინტერესო ალევან იზორიას წარდგენას და რესპუბლიკური პარტიის წარმოადგენლების შეფასებებს? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გავხდით მომწრე კიდევ ერთხელ უკვე საარჩევნო კამპანიის დროს რესპუბლიკური პარტიის ცალკეული პირების და ლიდერების მხრიდან გამოთქმული სრულიად შეუსაბამო, არაადეკვატური და მე ვიტყოდი ინსტიტუტების შეურაცხყოფელი განცხადებებისა. საარჩევნო კამპანია მესმის, რომ გარკვეულ დღისწესრიგს ცვლის, მაგრამ ასე არ შეიძლება, მე ვფიქრობ, ჩვენ გადავაბიჯოთ ყველა ზღვარს. ლევან იზორია, რომელმაც სხვათაშორის სამეცნიერო ხარისხი დოქტორის წოდება მოიპოვა გერმანიაში და მას აქვს ძალიან კარგი გამოცდილება, პროფესიული ცოდნა, პრაქტიკული ცოდნაც და ერთდროულად სამეცნიერო და პრაქტიკული უნარჩვევები. ეს ერთ-ერთი გამორჩეული კადრი, მე მას ვიცნობ სხვადასხვა სტუდენტობის პერიოდიდან, ჩვენ ერთ კურსებს სწავლობდით და ძალიან კარგად ვიცნობ ლევანს. ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანი, რომელსაც აქვს ყველა ის თვისება, რომელიც ჭირდება ქვეყანას, ჭირდება თავდაცვის უნარიანობას და ასეთი დაკნინება უსაფრთხოების სამსახურის, რომელიც ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს ფუნქციას ასრულებს, მაკა და ქვეყნის უსაფრთხოებას იცავს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ჩვენ ვეძახოთ სწორედ ხელმძღვანელ პირებს, რომელიც არიან პოლიტიკური თანამდებობის პირები, სუსის ესე თანამშრომლები, აგდებით. ეს არის ინსტიტუტების უპატივცემულობა და ეს არის სრულიად გაუგონარი განცხადება, რომელსაც აკეთებს ყოფილი თავდაცვის მინისტრი, ისევე როგორც ქეთი ციხელაშვილი, რომელიც არის არაჩვეულებრივი მართლაც საჯარო მოხელე, ძალიან მაღალი პასუხისგებლობის მატარებელი ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად გაუძღება სამინისტროს და ის ძალიან ბევრ კარგ საქმეს უკვე აკეთებდა. ასე რომ მე ფიქო პრემიერმა, მე ფიქო კი დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, პრემიერმა მიიღო ძალიან ბრძნული და გონივრული გადაწყვეტილება. პრემიერი მუდმივად თავს არიდებს ამ პოლემიკაში შესვლას და მის მიერ გაკეთებული ასეთი არაკორექტული განცხადებების ფონზე მან ძალიან ღირსეული პასუხი გასცა დღეს და მე მგონია, რომ ძალიან დამაკნინებელი იყო იმ ლიდერების განცხადებები, რომელთაც პრეზიდენტს დაუწუნეს არჩევანი და შეცდომა უწოდეს მართლაც მის ძალიან გონივრულ გადაწყვეტილებას. შეცდომა შეიძლება სხვა რამე იყო თავის დროზე, მაგრამ ეხლა როდესაც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და მე გულისხმობ შეცდომა, ქალბატონეკა, როდესაც ამბობთ, რომ შეცდომა იყო, ალბათ სხვა რამ თავის დროზე. ბევრი რამ შეიძლება, როდესაც ცალკეული, ესე ვთქვათ, გაწყვეტილებები იყო მიღებული იგივე ჩვენი ყოფილი პარტნიორების ძალიან საპასუხისგებლო პოზიციაზე ასეთი მაღალი ნდობის გამოცხადების დროს და შესაძლოა ამ გადასახედიდან ამაზე კონდეს ჩვენი მოსაზრება და მე მგონია, რომ პრემიერი, რომელიც მიუხედავად ესეთი უსამართლო შეფასებებისა, აკეთებს ძალიან ღირსეულ სვას და ძალიან ღირსეულად პასუხობს ასეთ გამოხტომებს, არის ძალიან კარგი მაგალითი, როგორ უნდა შეინარჩუნოს თუნდაც საარჩევნო კამპანიის დროს ძალიან მაღალი პოლიტკორექტულობა, ეთიკურობა და სახელმწიფოებრივი აზროვნება. სხვა ცალკეულ შეფასებებში აღარ შევარ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ძალიან დამაკნინებელია ეს აი ამ პროცესისთვის, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. ამაზე უნდა იფიქრონ ალბათ იმ ადამიანებმა, ვინც ასეთ განცხადებებს აკეთებს. გასაგებია, სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა.
Armat eba usuru axal ministrebs tam jeraro isini ghirseulat emsakhurebian chuen samshablos. Ძალიან დიდი მადლობა 2030 შეკითხვებს ეკაბესელია პასუხობდა რეკლამა რეკლამის შემდეგი თქვენ ნახავთ. 300000 გაზზე მომუშავე ავტომანქანა საქართველოში. Რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტომობილი და ხდება თუ არა მათი შემოწმება? გზავრობა საფრთხის ქვეშ. ძღოლებისა და მგზავრების, სპეციალისტებისა და სახელმწიფო მოხელეების შეფასებით ნათია ხარტიშვილი 2030-ში. ზიკას ვირუსის გავრცელების არეალი იზრდება. ფლორიდის შტატში დაინფიცირების ახალი შემთხვევები ფიქსირდება. ამერიკის შეერთებული შტატების ჯანდაცვის ორგანიზაციები სპორტსმენებს ბრაზილიაში ოლიმპიურ თამაშებზე გამგზავრებისგან თავშეკავებას ურჩევენ. რამდენად უსაფრთხოა რიო სპორტსმენებისა და ტურისტებისთვის? Ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. 300000 გაზზე მომუშავე მანქანა საქართველოში, რამდენად უსაფრთხოა მგზავრობა? რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტომობილი და ხდება თუ არა მათი შემოწმება და მონიტორინგი? ნათია ხარტიშვილი გიამბობთ. Mercedes-ის მარკის ამ ავტომობილს სავარაუდოდ გაუმართავი ბუნებრივი აირის ავზის გამო ჯერ ცეცხლი გაუჩნდა, შემდეგ კი აფეთქდა. აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ ახლო მდებარე შენობაც დაზიანდა. ამჟამად შინაგან საქმეთა სამინისტროში აფეთქების მიზეზის დასადგენად მუშაობენ. აფეთქების სიმძლავრეში მე ასე მგონია, რომ უფრო მეტად შეეძლო წნევაზე მომუშავე ჭურჭეს იმ ბალონს, რომელიც იქ ალბათ იყო დამონტაჟებული. იმიტომ რომ მას თუ ორას ატმოსფეროზე წარმოედინათ, ის მეტალია და სქელკედელიანი და შესაბამისად მისი აფეთქების სიმძლავრე ძალიან დიდია და შესაბამისად იმიტომ ექვემდებარება კონტროლს. რა შეეხება ბენზინის ავზებს, ნუ ის არის სქელკედელიანი, მისი აფეთქებას აქვს რა თქმა უნდა ძალა, მაგრამ იმდენი გამოვლინება მას არ აქვს, ის უფრო იწვევს ხანძარს. ეკონომიკის სამინისტროს გაზის, ნავთობისა და ქიმიურ ობიექტებზე ზედამხედველობის სამართველოს უფროსი იმ მიზეზებზე საუბრობს, რაც ხშირ შემთხვევაში გაზზე მომუშავე ავტომობილებში პრობლემას იწვევს. ყველაზე მეტი მნიშვნელობა ექცევა იმ საკომპრესორო სადგურს, რაც არის დამონტაჟებული გაზგასამართ სადგურზე. იქაც არის შემზღუდავი წნევა, უნდა იყოს, ისაც არ უნდა აღემატებოდეს. შემდგომ ის მილსადენი, რომელიც არის წნევაზე მომუშავე, ისაც უნდა იყოს შესაბამისი მასალისგან დამზადებული და ის სარიგებელი სვეტი, რომელსაც უნდა ქონდეს მაბლოკირებელი სისტემა, რომელიც არ გაუშვებს 200 ატმოსფეროზე ზევით. არაოფიციალური მონაცემებით დღეს საქართველოს მასშტაბით ბუნებრივ აირზე მომუშავე 300000-მდე ავტომობილია. ცხოვრების ნაწილი მიიჩნევს, რომ მათი ავტომობილით მგზავრობა უსაფრთხოა. ნაწილს კი არ აქვს ინფორმაცია, რამდენად სწორად ხდება მანქანის ბუნებრივი აირით გამართვა. დაცულად ვცდილობთ, იმიტომ რომ როგორც ვცით, გასკვნომის არანაირი საფრთხე არ არსებობს. გაზის გასვლის შემთხვევაში იფუშება თავზე. კი, როგორ არ ვამოწმებ. აუცილებელია, რომ ყველაფერი იყოს ნორმალურად, მანქანას და რა პრობლემა. გაზით უსაფრთხო არის რეალურად. საირონოვიჩო, მაღაზი არც ინფორმაცია გქონდა, არაფერი არ აქვს. უბრალოდ გასხავს. გაზგასამართ სადგურებზე ამტკიცებენ, რომ მათ ობიექტებზე უსაფრთხოების სტანდარტი დაცულია. იმისთვის, რომ სადგურზე უსაფრთხოების ნორმები დაცული იყოს, აუცილებელია ძნევამ დასაშვებ ზღვარს არ გადააჭარბოს. 210-215-მდე შეიძლება, მაგრამ ჩვენს ინსტრუქციებში, ჩვენს წესებში, ასე ვთქვათ, კანონმდებლობაში არ ადევს ასეთი დიდი დაშვებები, ჩვენთან უფრო შეზღუდულია და შესაბამისად ვცდილობთ 200-ი შევინარჩუნოთ. გარდა იმისა, რომ კომპრესორს აქვს თავისი დაცვა და შეზღუდვა ამ წნევის მიხედვით, რომელიც ძირითადად იწვევს საშიშროებას ფეთქებისა თუ დაზიანების, გარდა იმისა, თითოეულ სვეტს გააჩნია მისი შეზღუდვის საშუალება. აირბალონიანი სისტემით აღჭურვილი ავტოსატრანსპორტო საშუალების ინსპექტირება სავალდებულო 2016 წლის 1 ივლისიდან გახდა, თუმცა მძღოლებს შემოწმებისთვის ვადა 2019 წლამდე აქვთ. ამ დროისთვის ტექნიკური ინსპექტირების აკრედიტაცია მხოლოდ ორმა კომპანიამ გაიარა. ეკონომიკის სამინისტროს აკრედიტაციების ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მოქალაქეებს სავალდებულო შემოწმებისთვის 60-დან 100 ლარამდე აქვთ გადასახდელი. თავად კომპანიებში კი მიმართვიანობის სიმცირეზე საუბრობენ. სავალდებულობას აწესებს თვითონ ტექნიკური რეგლამენტი და როგორც თქვი, ეს სავალდებულობა გაწერილია დროში, სხვადასხვა ასაკის და სხვადასხვა კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებისათვის. კომპანიების რაოდენობას რაც შეეხება, აპრილის შემდეგ აგრეგატებულია ორი კომპანია, კიდევ ახლა ამჟამად განიხილება სამი განაცხადი. ეს სამი განაცხადის საბოლოო ჯამში მივა აკრედიტაციამდე და ახლოს ხანში ჩვენ ბაზარს გვეყოლება ხუთი კომპანია. შემოწმება
საშუალოდ 1 საათი ჯდება თითო ავტომობილზე, ჰიდრავლიკურად ცდით აირ ბალონს და შესაბამისად თუ სტანდარტებში ჯდება, ჩვენ ვაძლევთ მას სერტიფიკატს და შესაბამის ფირნის, რომელიც საქარემინაზე ეკვება. Თუ ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტომანქანების შემოწმებას 2019 წლამდე არ გაივლიან, თავდაპირველად ჯარიმა დაეკისრებათ, შემდეგ კი გაზზე მუშაობა შეეზღუდებათ. Თბილისის მერს დავით ნარმანიას ორი ახალი მოადგილე ხავს. საკრებულოს უმრავლესობამ დედაქალაქის მერიაში ახალი კადრების დანიშნას მხარი დაუჭირა, თუმცა ოპოზიცია საკადრო ცვლილებებს აპროტესტებს და აცხადებს, რომ არასტაბილური პროცესი თბილისის მთავრობის საქმიანობაზე უარყოფითად დაისახება. ოპოზიციის ბრალდებები და უმრავლესობის არგუმენტები ნახეთ ნიკა მუგბანიანის და ნიკოლოზ წეველიძის რეპორტაჟში. Стабилурობა, რომელიც ჭირდება თბილისს და თბილისის აღმშენებლობას, ამ საკადრო ცვლილებებით ვერანაირად ვერ განხორციელდება. ასე შეაფასა საკრებულოს ოპოზიციამ მერიაში ბოლო პერიოდში მიმდინარე საკადრო ცვლილებები. საკრებულოს დღევანდელ ცხდომაზე დავით ნარმანიას ორი მოადგილე და საქალაქო სამსახურების უფროსობის ორ კანდიდატს დაუჭირეს მხარი. თუმცა ოპოზიციის ნაწილი მიიჩნევს, რომ მერიის სტაბილურ მუშაობას ხშირი საკადრო გადაადგილებები ხელს უშლის. უმრავლესობაში კი განმარტავენ, რომ ამაში განსაკუთრებული არაფერია და ყველა კანდიდატი საკუთარ მოვალეობას ღირსეულად შეასრულებს. Мерия ра герия ам ხელისუფლების მერია უნდა იყოს ესე ვთქვათ მუდმივ ცვლილებებსა და არასტაბილურ მდგომარეობაში ამიტომ არის რომ მერიის მუშაობა გარეთ ჩანს ძალიან ცუდად ამიტომ არის ხალხი უკმაყოფილო და შედეგის სახეზეა ცვლილებების შედეგის სახეზე ეს არ არის კარგი ცვლილებები ისინი იმავე სამსახურში იმავე ასე ვთქვათ სტრუქტურაში წინაურდებიან და ხდებიან ხელმძღვანელები ანუ თავი არის რომ მათ იციან არის ვთქვათ უცხო შეეული ამ სამსახურში მათ იციან სპეციფიკა აღნიშნული სამსახურებისა თავია რომ მათ აქვს ის ასე ვთქვათ უნარჩვევები რაც მის სამსახურს სჭირდება მერის მოადგილეობისა და საქალაქო სამსახურის უფროსობის კანდიდატები საკრებულოს ვიცემერმა ირაკლი ლექვინაძემ წარუდგინა. გაერთიანებულმა დემოკრატებმა და ნაციონალურმა მოძრაობამ კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღეს. რესპუბლიკელებმა კი კანდიდატებს წარსული გამოცდილება დაუწუნეს. მიიღო გადაწყვეტილება მერის მოადგილეების ახალ კანდიდატურებზე ჩვენთვის ცნობილი არ არის. ისევ და ისევ მაქვს ის კითხვა, რაც არც ისე დიდი ხნის წინ დაუსვი მას, თვითონ იღებს გადაწყვეტილებებს თუ მის ნაცვლად იღებენ სხვები გადაწყვეტილებებს. უშიშროებიდან, უსაფრთხოების სამსახურებიდან კადრები არის სახიფათო, ეს არის უკვე ტენდენცია. ყოველთვის, როდესაც დედაქალაქის მერიაში საკადრო ცვლილებები იყო, კოსმეტიკურად არაფერი შეიცვლება. ამიტომ დემოკრატიული მოძრაობა მონაწილეობას არ ვიღებთ კენჭისყრაში, რომელიც ეხება სწორედ ამ კანდიდატურების დანიშნას. იქ იყო სუსტი რგოლი და ამიტომ ხდება მერიაში ცვლილების განხორციელება. კოლეგებო, გასაგებია, რომ ზოგიერთი ჩვენთაგანი ვართ ახლა ოპოზიციურ მდგომარეობაში და უნდა გამოვიდეთ და დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, მაგრამ ჩვენ დედაქალაქი თითოეულ ჩვენთაგან როგორც მე ისე თქვენ გვიყვარს. აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად საკრებულოს დეპუტატთა უმრავლესობამ ახალი კანდიდატურები დაამტკიცა. სხდომის დასრულების შემდეგ მერიის ახალმა თანამშრომლებმა საკუთარ გეგმებზე ისაუბრეს. ვიქნები არქიტექტურის სამსახურის, ქონების მართვის სააგენტოს და იურიდიული საქალაქო სამსახურის კურატორი. თქვენ ხვდებით ამ მიმართულებების მნიშვნელობას ჩემი ქალაქისთვის. მე ვდებ პირობას, რომ ვიზრუნებ ქალაქის უკეთ განვითარებისთვის, ამ მიმართულებების გაძლიერებისთვის. ვიცი ამ სამსახურის შიდა პრობლემები, ასევე მის წინაშე მდგარი ამოცანები. მომავალში კვლავ ვაპირებ, რომ ქალაქის იერსახის დამახინჯების მშენებლობებზე ზედამხედველობის კუთხით კიდევ უფრო აქტიური იყოს სამსახური და უფრო მეტი გააკეთოს ამ მიმართულებით. საკრებულოს სხდომის დღევანდელ ოქმზე დავით ნარმანიას ხელმოწერის შემდეგ ახლად დამტკიცებული კადრები საქმიანობას შეუდგებიან. ზიკას ვირუსის გავრცელების არეალი კი იზრდება ფლორიდის შტატში. დაინფიცირების კიდევ 10 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ამერიკის შეერთებული შტატების ჯანდაცვის ორგანიზაციების სპორტსმენებს ბრაზილიაში ოლიმპიურ თამაშებზე გამგზავრებისგან თავშეკავებას ურჩევენ. რამდენად უსაფრთხოა რიო სპორტსმენებისა და ტურისტებისთვის? მარიამ სეთურიძე კი ამბობთ. ფლორიდის შტატში ზიკას ვირუსის 10 ახალი შემთხვევა მაიამი-დეიდის ოლქში დაფიქსირდა. 10-დან 6 შემთხვევაში ვირუსის მატარებელ ადამიანებს სიმპტომები არ აღინიშნებოდათ. ვირუსის არსებობის შესახებ თავად დაავადებულებმა ანალიზების გაკეთების შემდეგ შეიტყვეს. გამოკვლევა ფლორიდის 2300 მაცხოვრებელს გუბერნატორის გადაწყვეტილებით ჩაუტარდათ. ამის მიზეზი კი 4 ინფიცირების შემთხვევა გახდა. ფლორიდის გუბერნატორის რიკ სკოტის განმარტებით, ადგილობრივი მთავრობა ვირუსის შესაჩერებლად ყველა არსებულ რესურსს გამოიყენებს. If you're pregnant or think about being თუ თქვენ ხართ ფეხმძიმედ ან ფიქრობთ რომ შესაძლოა ასე იყოს, ვთხოვთ თავი შეიკავოთ გადაადგილებისგან. ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ, რათა გავაკონტროლოთ ვირუსის მიღებისა და გავრცელების გზები. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს 14 შემთხვევა. აქედან 4 ადგილობრივი გზით გავრცელებული აღმოჩნდა. კერძოდ 4 ადამიანი შტატის გარეთ არ გასულა.
ამერიკის შეერთებული შტატების ალერგიისა და ინფექციური დაავადების ეროვნული ინსტიტუტის დირექტორი მიიჩნევს, რომ ფლორიდაში ინფიცირებულთა რიცხვის ზრდა თითქმის გარდაუვალია. მისივე თქმით, ვირუსი განსაკუთრებულ საფრთხეს ორსულობის დროს წარმოადგენს. ვინც ფეხმძიმედ არ არის, მათთვის რიოში მოგზაურობა საკმაოდ დაბალი რისკის მატარებელია, რადგან ეს არის შედარებით მოლიერი დაავადება მათთვის, ვინც შვილს არ ელოდება. თავარია მოგზაურობაში ჯანმრთელობა ხელს გიწყობდეთ. ამერიკის შეერთებული შტატების ჯანდაცვის ორგანიზაციების სპორტსმენებს ბრაზილიაში ოლიმპიურ თამაშებზე გამგზავრებისაგან თავის შეკავებას ურჩევენ. მექსიკელი სპორტსმენების დელეგაცია კი რიოში ექიმების თანხლებით ჩავა, რომლებიც სპორტსმენებს მეთვალყურეობას გაუწევენ. ჩვენ უკვე ნოემბერში ვიცოდით კვლევის შედეგები და პროგნოზები, რომ ოლიმპიური თამაშების დროს არ იქნებოდა დაავადების გავრცელების მაღალი საფრთხე. თამაშებამდე ორი კვირით ადრე კი ახალი შემთხვევები თითქმის არ დაფიქსირებულა. ქალაქში ჩატარებულია სადეზინფექციო სამუშაოები, ასე რომ საგანგაშო არაფერია. გავრცელებულ ვირუსს არ უშინდება ტურისტთა ნაწილი, ისინი ოლიმპიურ თამაშებს ელოდებიან. ჩვენ რა თქმა უნდა ვიცოდით რისკის შესახებ, თუმცა ამას არ შეუშინებივართ. თავდაპირველად მეგობრები დავფიქრდით, თუმცა ოლიმპიური თამაშების ნახვის სურვილი იმდენად დიდი იყო, რომ არგენტინიდან მაინც ჩამოვედით. გამონგზავრებამდე ბრაზილიაზე და ზიკას ვირუსზე ბევრი ინფორმაცია მესმოდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ტელეარხებისა და ჟურნალისტების მიერ არის გაზვიადებული, ასე რომ არ მეშინია და დღეს აქ ვარ. რიო დე ჟანეიროში ოლიმპიური თამაშები 5-დან 21 აგვისტოს ჩათვლით გაიმართება და მასში ათასობით სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. ბრაზილიაში ზიკას ვირუსის გამო მიკროცეფალიით დაბადებული ბავშვების რიცხვი კი დღითიდღე იზრდება. მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის წარმომადგენელმა დავით ჯანდიერმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას პარტიის მხარდამჭერი ამომრჩევლების სია წარუდგინა. კანონით პოლიტიკური მოძრაობის არჩევნებში მონაწილეობისთვის სულ მცირე 25000 ამომრჩევლის ხელმოწერა სავალდებულო. დავით ჯანდიერმა ცესკოში 36541 მოქალაქის ხელმოწერა შეიტანა. ცესკოს შესაბამისი სამსახური წარდგენიდან ორი დღის განმავლობაში ამოწმებს მხარდამჭერთა სიას და დასკვნას უკვე თავმჯდომარეს წარუდგენს. ჯანდიერის განცხადებით კი ისინი ცესკოს რეგისტრაციის დაჩქარებით თხოვნით მიმართავენ, რათა პარტია საქმიანობაში ხელი არ შეეშალოს. ჩვენს მიერ დღეს ცესკოში წარდგენილი იქნა 35000-ზე მეტი ხელმოწერა. ორდღიანი ვადა აქვს ცესკოს ხელმოწერების შესამოწმებლად, რის შემდეგაც ცესკოს თავმჯდომარემ რეგისტრაციაში უნდა გაატაროს შესაბამისი პოლიტიკური პარტია. ჩვენ მიმართავთ ცესკოს, რომ დაჩქარებულ ვადებში მოახდინოს რეგისტრაცია იმისათვის, რომ პარტიას არ შეეშალოს ხელი თავის საქმიანობაში. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დარეგისტრირდა პოლიტიკური ცენტრი გირჩიც. ცესკოში განცხადება პარტიის თავმჯდომარემ ზურა ჯაფარიძემ და საბჭოს წევრმა ნინო დარსაველიძემ შეიტანეს. მათი თქმით, იბრძოლებენ, რათა პარლამენტში ისეთი ზომის ფრაქციით შევიდნენ, რომლის გარეშეც გადაწყვეტილების მიღება ვერ მოხდება. ჩვენ დავრეგისტრირდით როგორც საარჩევნო სუბიექტი 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში და ჩვენ ვაპირებთ ბრძოლას იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში ეკონომიკა ამუშავდეს რაც შეიძლება სწრაფად და ეს ქვეყანა ფეხზე. გირჩი დარეგისტრირდა როგორც საარჩევნო სუბიექტი, ჩვენ ვაპირებთ ბრძოლას იმისათვის, რომ შევიდეთ პარლამენტში იმ ზომის ფრაქციით, რომლის გარეშეც ვერ შედგება საკონსტიტუციო უმრავლესობა და ვერ მიიღებენ გადაწყვეტილებას იმ ახალი სტანდარტის მქონე პარტიის გარეშე, რომელიც არის გირჩი, იმ ახალი სისხლის გარეშე და იმ ახალი გადაწყვეტილების გარეშე, რომელსაც დაავადოთ საზოგადოებას. ახლა რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. ტურისტული სეზონი და ქვეყნის შემოსავალი $354 მილიონზე მეტი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია 2016 წლის პირველი კვარტლის მონაცემებს აქვეყნებს. საქართველოს ტურისტული პოტენციალისა და დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ გიორგი მანჯავიძე გიამბობთ. 20-ი დაეთი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი და უკრაინაზე გამოიყურება იმ ქვეყნების პირველი ხუთეული, საიდანაც საქართველოს ყველაზე მეტი ტურისტი სტუმრობს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, მხოლოდ ივლისის თვის მონაცემებით ტურისტების რიცხვმა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 15% იმატა. 20-30-ის გადამღები ჯგუფები ტურისტებს საქართველოს რამდენიმე რეგიონში ესაუბრნენ. დეტალებს კი გიორგი მანჩავიძე გიამბობთ. ფალწარმტაცი ბუნება, ულამაზესი მთები, ზღვა, მდინარეები, ჩანჩქერები, კლდეში ნაკვეთი ქალაქები, ისტორიული ძეგლები და ტრადიციული სამზარეულო. საქართველოს მსოფლიო ტურისტულ ბაზარზე აქტიურად იმკვიდრებს ადგილს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ცნობით ივლისისთვის მონაცემებით უცხოელი ტურისტების რიცხვმა 15.8% იმატა. მეტავს ადარის კიდევცა უძირო ლურჯი ხალასი სწორედ ისეთი როგორც შენია
დედაქალაქში ჯგუფებიდან წყვილ-წყვილად მოსეირნე ტურისტების მატება აშკარად თვალშისაცემია. მოგზაურთა ჯგუფები ისრაელიდან, პოლონელი ტურისტები, სტუმრები გერმანიიდან, იაპონიიდან და დსთ-ის ქვეყნებიდან. პირველად სამეული შედგება თურქეთი, აზერბაიჯანისა და სომხეთისგან, მეოთხე ადგილზე გახავთ რუსეთი, მეხუთეზე უკრაინა, უკვე შემდეგ მოდიან ჩვენი სხვა სტრატეგიული პარტნიორები ტურიზმის თვალსაზრისით, ესენი გახლავთ როგორც ევროპის ქვეყნები, მათ ლიდერობენ გერმანია და პოლონეთი, ასევე დსთ სივრცის ქვეყნები, ბელარუსი, ყაზახეთი, ასევე ისრაელი მაგალითად, რომელიც ძალიან დინამიურად იზრდება სხვა ქვეყნებთან ერთად. ტურისტების ნაწილი საქართველოში პირველადაა. სხვები კი უკვე ხშირი სტუმრები არიან. გენადიდან ინო მოსკოვიდან შულებთან ერთად ავტომანქანით ჩამოვიდნენ. რამდენიმე დღეს თბილისში გაატარებენ, შემდეგ კი ბათუმში გაემგზავრებიან. Ну, я Насимова Нино. Менино вар Московიდან, ჩემს გარშემო ყოლა საქართველოს და თბილისს ელაპარაკობდა. ჩვენც ავდექით, მოვკიდეთ ბავშვებს ხელი და გადავწყვიტეთ აქ ჩამოსვლა. აქაურობა არაჩვეულებრივია. Приехали на машине. Проделали долгий путь. Московიდან მანქანით ჩამოვედით. 2000 კილომეტრი გავიარეთ და მინდა ვთქვა, რომ ეს გზა ამათღიებდა. შესანიშნავი ხალხი, ბუნება, ულამაზესი ქვეყანა. ვისურვებ, რომ კიდევ უფრო მეტი ხალხი ჩამოვიდეს ამ სილამაზის სანახავად. არ არსებობს საქართველოში გამორჩეულად საყვარელი ადგილი. აქ ყველაფერი განსაკუთრებული და ლამაზია. უკვე მე-13 ვსტუმრობ თქვენს ქვეყანას. Нельзя назвать это новое место в Грузии, потому что она вся любимая. We are from Palestine. ჩვენ პალესტინიდან ვართ. ამჟამად დუბაიში ვცხოვრობთ. ამჯერად მხოლოდ თბილისს ვესტუმრეთ. ძალიან ლამაზია აქაურობა. კიდევ ჩამოვალთ აუცილებლად საქართველოს სხვა ადგილების სანახავად. დედაქალაქის გარდა უცხოელი სტუმრების სიმრავლე საქართველოს ყველა ტურისტულად საინტერესო ქალაქსა თუ რეგიონში შეიმჩნევა. კახეთს უმეტესად ღვინის დასაგემოვნებლად და ისტორიული ძეგლების მოსანახულებლად სტუმრობენ. გართობისა და რუჯის მოყვარულები კი გეზ ზღვის კენიღებენ. Люди очень гостеприимные. Угемриелеси საჭმელი, გადასარევი ღვინო, არაჩვეულებრივი ხალხი. მეტი რაღა უნდა დავამატო? We will be here just for one week. ამჯერად მხოლოდ ერთი კვირით ვარ ჩამოსული მეგობრებთან ერთად. ეს ქვეყანა იმდენად ლამაზი და მრავალფეროვანია, რომ მის ანახავად ეს დღეები ნამდვილად არ მეყოფა. კიდევ უნდა ჩამოვიდა. ტურიზმი თანამედროვე მსოფლიოს ეკონომიკის ერთ-ერთი უმსხვილესი, მაღალშემოსავლიანი და ყველაზე განვითარებადი დარგია. საქართველოს კი გამოირჩევა ლამაზი ბუნებით, ისტორიული შენობა ნაგებობებით, მრავალმხრივი ლანდშაფტითა და სტუმართმოყვარე ხალხით. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ტურისტების რიცხვის გასაზრდელად სხვადასხვა ღონისძიებები აქვს დაგეგმილი. პოტენციალი ძალიან დიდი გვაქვს ჩვენ. ჩვენ ვაწარმოებთ ერთობლივ პროგრამებს კერძო სექტორთან ერთად იმისათვის, რომ განვითარდეს სხვადასხვა ტურისტული მიმართულება, მათ შორის მთის კურორტები, სადაც მაგალითად ქვეყანა აკეთებს დიდ ინფრასტრუქტურას, როგორიც არის საბაგირო გზები და ასე შემდეგ და უკვე კერძო სექტორი იმავე ტერიტორიაზე ავითარებს სასტუმროებს და სხვა ტიპის ტურისტულ ინფრასტრუქტურას. 2016 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით მხოლოდ უცხოური ტურიზმიდან ქვეყნის შემოსავალი 354 მილიონ დოლარს აღემატება. ეს კი 48 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ასეთი იყო 2 აგვისტოს 20:30 ყოველდღე 24 საათის განმავლობაში რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20:30-ის გვერდზე 20:30-ზე. მე მაკაცინცაძე ვარ. ხვალამდე გემჩნდობებით დროებით.